თავისი ჩაკეტილობისა თუ საბჭოური საიდუმლოებების მიუხედავად, ჩინეთი კოსმოსურ რბოლაში აქტიური მონაწილეა. იმის მიუხედავად, რომ გიგანტი ქვეყნის კოსმოსური მისწრაფებების შესახებ ინფორმაცია დეტალების გარეშე ძლივს ჟონავს, მაინც ვიგებთ რაღაცეებს. ამჯერად ცნობილი გახდა, რომ ჩინეთს მთვარეზე იქაური გრუნტით შექმნილი აგურებით ასტრონავტთა ბაზის აშენება სურს. ჩინეთის კოსმოსური სააგენტო CNSA 2028 წელს მთვარეზე მისია ჩანგი 8-ის გაშვებას გეგმავს, რომელიც დედამიწის თანამგზავრზე დასაშვები მოდულის, მავალისა და მრავალფუნქციური რობოტის გაგზავნას გულისხმობს. მისია 14 სამეცნიერო ხელსაწყოს აერთიანებს, რომელთა მეშვეობითაც ჩვენს მეზობელ ციურ სხეულს გამოიკვლევენ და უმნიშვნელოვანეს მონაცემებს შეაგროვებენ. მათ შორისაა ინსტრუმენტი, რომლითაც მთვარის გეოლოგიას და მის რესურსებს გაანალიზებენ. ასევე ერთ-ერთი მოწყობილობა მზისგან მიღებული ენერგიის დახმარებით მთვარის გრუნტს დაადნობს და მას ფუნქციურ ნაწილებად აქცევს. ამაში ერთგვარი აგურები იგულისხმება, რომლებითაც ჩვენი პლანეტის თანამგზავრის ზედაპირზე ბაზის აგება სურთ, სადაც ასტრონავტები კოსმოსურ რადიაციას თავს შეაფარებენ. რაც საინტერესოა, ამ აგურებით სტრუქტურებს რობოტები ააშენებენ. სხვა ხელსაწყო ამ პროცესში გრუნტის ტემპერატურას გაზომავს და შედეგად მიღებული კომპონენტების მახასიათებლებს დაადგენს. მისიის ფარგლებში იქ სეისმომეტრსა და რამდენიმე სენსორსაც გაგზავნიან, რათა მთვარეზე არსებული ბიძგები შეისწავლონ. სხვათა შორის ჩინეთი ამ ამბიციური გეგმის განსახორციელებლად საერთაშორისო პარტნიორებს ეძებს, რომლებიც სხვადასხვა დონის პროექტებში მიიღებენ მონაწილეობას. CNSA ამჟამად განცხადებების მიღებას ცხრა ხელსაწყოს შესაქმნელად აცხადებს. ასევე პარტნიორს ეძებენ 100 კილოგრამიანი რობოტის სასაწყობად, რომელსაც ობიექტების ერთი ადგილიდან მეორემდე გადატანა და სათანადოდ განლაგება შეეძლება. ის მზის ენერგიაზე იმუშავებს და საათში მინიმუმ 400 მეტრის დაფარვას შეძლებს. მან ციური სხეულის გრუნტი მავალამდე უნდა მიიტანოს, რადგან ამ უკანასკნელმა მისი შემადგენლობისა და ასაკის გაანალიზება შეძლოს. შედეგად მთვარის ევოლუციის ისტორიის შესახებ მეტი ინფორმაციის მოპოვების საშუალება მოგვეცემა. ჩანგი 8-ისთვის განაცხადების მიღება 2024 წლის 10 მარტს დასრულდა. მიმდინარე წლის განმავლობაში კიდევ უამრავი საინტერესო მისია და აღმოჩენა გველოდება, რასაც აუცილებლად შევაგროვებთ და პერიოდულად წარმოგიდგენთ. ამისთვის კი გამოიწერე კოდის YouTube არხი, გვიპოვე Facebook, Instagram და TikTok-ის პლატფორმებზე, რათა ეს ყველაფერი მეტი სტიმულით და უწყვეტად შეიქმნას. გამოიწერე ჩვენი YouTube არხი. ლინკი ჩაშენებულია მთავარ გვერდზე YouTube-ის სიმბოლო აიკონში. ნახე ეს ვიდეო სრულად და უყურე ახალ რელიზებს. დაგვიჭირე მხარი.